ჩემი ერთი დღის ვლოგი. წავედით, წავცუნცულდით ფორმატ ფიტში. ვინც არ იცით, მე ვარჯიშობ ფორმატ ფიტში. ავირბინე, ავიცუნცულე გასახდელში რომ გამომეცვალა, ტრადიციულად სარკეში ჩავიხედე და შევამოწმე, ხო კარგად გამოვიყურებოდით, ხო? შემდეგ დიასახლისმა მთხოვა დამეხმარეო, გამიხსენი, ვერ ვხსნიო, ეს გავხსენი. შემდეგ ისევ სარკეში ჩავიხედე, ისევ კარგად გამოვიყურებოდი სხვათა შორის, ჩავედი, დავიწყე გახურებით. ჩემთვის აი ესე პატიოსნად ვხურდებოდი და გვერდზე მივიხედე და თაკო ბოგველიც აქ ყოფილა. ერთად დავიწყეთ გახურება, ბექა ტრენერიც შემოგვიერთდა. კარგად ვივარჯიშე, ყველაფერი ვერ გადავიღე. შემდეგ თათიამ მომაკითხა. მე ახლა ფუტი გაგეზარდა, ნუ არ გეზარება აი ამ შორისები მაკითხა. მოვედით ავეჯის სახლს აბაში რეკლამაზე. რეკლამებიც გადავიღეთ, პლუს ამას შევიძინე ოთახისთვის ტუმბოები, თათიამაც შვილებისთვის რაღაც რუღაცეები და ეს იყო და ეს დაგვაღამდა.